რატომ ფიქრობთ, რომ საახალწლო სასწაულები ბავშვობას ჩაბარდა? თუკი ჩვენ თავად შეგვიძლია მათი შექმნა. სადღესასწაულო ქაოსმა შეიძლება დაგვაბნიოს. მაგრამ ჯადოსნური მომენტების გასაღები ყოველთვის ჩვენს ხელთაა. და ჩვენმა სიყვარულმა ფორმალობაც კი შეიძლება განსაკუთრებულ დღესასწაულად აქციოს. და შესაძლოა დღეს ჩვენ არ ვიცით, რას მოგვიტანს მომავალი წელი. სურპრიზებისთვის ადგილი მაინც ყოველთვის მოიძებნება. ისევე, როგორც სასწაულებისთვის. და ვინ თქვა, რომ თოვლის ბაბუა არ არსებობს? თუკი თოვლის ბაბუა, თითოული ჩვენგანია.